საფრანგეთში პლატფორმა Airbnb-ზე ბინის გაქირავების მსურველებს მერიის ოფიციალური ნებართვა სჭირდებათ. Ეს გადაწყვეტილება ევროპულ სასამართლოზე მიიღეს და მხარი დაუჭირეს საფრანგეთის ინიციატივას, რომლის თანახმადაც Airbnb-ზე ბინის მოკლევადიანი გაქირავებისთვის ადგილობრივი მუნიციპალიტეტის დასტურით საჭიროა. Საფრანგეთში ეს წესი ამდროინდელაც იყო მიღებული და დამკვიდრებული, ამიტომაც ჯარიმდებოდნენ ადამიანები, რომლებიც სახლს ფაქტობრივად უკანონოდ აქირავებდნენ. Ხოლო ბოლო ორი შემთხვევის შედეგად საქმე სასამართლოშიც გაგრძელდა და ინიციატივა უფრო სერიოზული სახეც მიიღო. Ანუ პარიზის ხელისუფლებამ ორი სახლის მეპატრონე დააჯარიმა, რომლებსაც მსგავსი ნებართვა არ ჰქონდათ მიღებული მერიისგან და ფაქტობრივად უკანონოდ აქირავებდნენ უძრავ ქონებას. დაჯარიმებულებმა კი ეს გადაწყვეტილება ევროკავშირის უმაღლეს სასამართლოში გაასაჩივრეს, რომელმაც საქმე მათ სასარგებლოდ ნამდვილად არ გადაწყვიტა და ისიც აღნიშნა, რომ საფრანგეთში მოქმედი კანონი აკმაყოფილებს ევროკავშირის მოთხოვნებს, ასე რომ ჯარიმაც გადაიხადეს და საქმეც გაამკაცრეს. Თავად პლატფორმა Airbnb კი, რომლისთვისაც საფრანგეთი მომხმარებლებისა თუ გაქირავების მიმართულებით ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ რიგით მეორე ბაზარია, სასამართლო პროცესში არ მონაწილეობდა, ხოლო როგორც მენეჯმენტმა აღნიშნა, მიღებული გადაწყვეტილება გავლენას ვერ იქონიებს მის საქმიანობაზე უშუალოდ პარიზში, რადგან აქ მოკლევადიანი დაქირავება შეიძლება შესრულდეს წელიწადში 120 დღემდე და თანაც დედაქალაქში სახლების მესაკუთრეთა აბსოლუტური უმრავლესობა არ აქირავებს საკუთარ სახლს განსხვავებით გარეუბნებისგან. Ფაქტი კი არის ის, რომ სამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება პირველ რიგში განპირობებულია გრძელვადიანი გაქირავების წახალისებით. Ეს ყველაფერი კი სერიოზულად დააზიანებს ისედაც რთულ მდგომარეობაში მყოფ ბიზნესს. Რაც შეეხება სტატისტიკას და ბოლო მონაცემებს, ახალი კორონავირუსის გამო Airbnb-ზე დარეგისტრირებული მასპინძლების 57% თავს უსაფრთხოდ არ გრძნობს. სტუმრების 70% Airbnb-ის სერვისით სარგებლობას ერიდება, ხოლო 64% ან ჯავშნის გაუქმებას აპირებს, ან უკვე გააუქმა. ასეთია COVID-19-ის გავლენა Airbnb-ზე.